Ოჯახური ძალადობა და საგანგაშო შედეგები, რომელიც ხშირად ფატალურად მთავრდება. Რატომ წარმოადგენს ძალადობა საქართველოში დღემდე ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემას და რატომ რჩება ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლა ხშირ შემთხვევაში ნორმად ჩვენს ქვეყანაში? ფსიქოლოგს თეა ფანჩულიძეს ვესაუბრეთ. პოლიციელი, რომელიც ოჯახური ძალადობის გამოძახების შემთხვევაში მიდის ოჯახში და თვლის, რომ ის რაც იქ დახვდა, მაგალითად მამამს, ცემა, ბავშვი და რა მოხდა მერე, ბუნებრივია, რომ ესეთი სამართალდამცავი ვერ დაიცავს ამ ბავშვის უფლებას. პედაგოგი, რომელიც თვლის, რომ თუ ბავშვი ცუდად იქცევა, ამიტომ შეიძლება, რომ ყური აუწიო მაპადია და წამოარტყა, ხო? ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში ესეთი პედაგოგი ვერ დაიცავს ბავშვის უფლებას, ხო? მშობელი, რომელიც ნორმად მიიჩნევს, რომ მისი შვილის ცემა პედაგოგმა და ამაზე არ უჩნდება პროტესტი, ბუნებრივია, რომ ესეთი მშობელი ვერ დაიცავს თავისი შვილის ძალადობისგან. შესაბამისად, ეს ბავშვები რჩებიან ხოლმე მარტო აი ამ პრობლემის წინაშე და ყველაზე ხშირად, რასაც ვაწყდებით ხოლმე რა პრობლემასაც, ბავშვები მერე ამაზე აღარ საუბრობენ ხოლმე და თვითონ იწყებენ ხოლმე ამ პრობლემების მოგვარებას. კვალიფიციური სოციალური მუშაკების საშუალების გამკაცრება და მინდობით აღზრდის პროცედურების გამარტივება აღნიშნულ საჭიროებებზე ამახვილებს ყურადღებას იურისტი თამარ ფაჩულია. მისი თქმით, რეფერირების მოქმედ მექანიზმებს ქვეყანაში დახვეწა სჭირდება. ჩვენ გვჭირდება კადრები, სადაც მეტი სოციალური მუშაკი ქვეყანაში, უფრო კვალიფიციური სოციალური მუშაკები ქვეყანაში, შედარებით ესე რომ ვთქვათ, და კარგი იქნებოდა ესეთ შემთხვევაში საშელების გამკაცრებაც, იმიტომ რომ პრევენციაც გულისხმობს, ესე რომ ვთქვათ, ერთგვარად საშელის გამკაცრება შეიძლება პრევენციული ხასიათი მიიღოს შემდგომში და დანაშაულებმა იკლოს და რაც შეეხება, ესე რომ ვთქვათ, უფრო მარტივი უნდა იყოს, თუნდაც მინდობით აღზრდის პროცედურები უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს, შესაბამისად და რაც მთავარია, უნდა იყოს შუადაყვანის პროცედურა გამარტივებული. ძალადობის პრევენციისთვის ყველა უწყების კომპლექსურ ჩართულობაზე ამახვილებს ყურადღებას ფსიქოლოგი თეა ფანჩულიძე. გვაქვს პრობლემა ემოციური რეგულაციის უფროსებს, ადამიანებს, რომლებიც მუშაობთ ბავშვებთან და შესაბამისად ეს პრობლემები უჩნდებათ ბავშვებსაც. ამიტომ პრევენციისთვის მნიშვნელოვანია ყველა დონეზე ყველა რგოლის გაძლიერება. ანუ ჯაჭვს თუ ერთი რგოლი აკლია, ჯაჭვი აღარ არის, ხო? შესაბამისად, მხოლოდ ერთი უწყებისკენ ხელის გაშვირა, ეხლა მაგალითად ბოლო დროს ყველამ სოციალური სააგენტოსკენ გაიშვირა ხელი, სოციალური სააგენტოს მუშაკებისკენ, რომელსაც უამრავი საქმე აქვს და არანაირი პირობა ეფექტურად შეასრულონ საკუთარი მოვალეობები. ძალადობის შემთხვევების მართვაში მათ უმნიშვნელოვანეს როლზე საუბრობენ თავად სოციალური მუშაკები, იმერეთის სოციალური მომსახურეობის ცენტრის სოციალური მუშაკინათია წივწივაძე ამბობს, რომ მიმართვიანობა ძალადობის მსხვერპლთა მხრიდან საკმაოდ ხშირია და დღის განმავლობაში მათ საშუალოდ 3-დან 5-მდე დაზარალებული უკავშირდებათ. და მნიშვნელოვანეს როლს წარმოადგენს ძალადობის შემთხვევის მართვის დროს სოციალური მუშაკი. ნებისმიერ შეტყობინებაზე, ეს იქნება სატელეფონო შეტყობინება, სოციალური ქსელის მიღებული შეტყობინება, სამსახურებრივი დოკუმენტაციის მიღებული შეტყობინება, სამართალდამცავი ორგანოების თუ სხვადასხვა უწყებებისგან გადმომისამართებული შეტყობინების საფუძველზე ჩვენ გავდივართ, ვაფასებთ მდგომარეობას მისამართზე, სადაც ხდება ძალადობა, ან არის ეჭვი ძალადობის, ვახორციელებთ ადგილზე შეფასებას, რისკ ფაქტორების გამოკვეთას და შემდეგ უკვე დაუყოვნებლივ რეაგირებას. ძალადობის შემთხვევების გაზრდილ მაჩვენებელზე საუბრობს პროკურორი დარიკო ვადაჭკორია. მისი თქმით, გახშირებული მიმართვიანობა შესაბამისი უწყებების მიმართ გაზრდილ ნდობაზე მეტყველებს. მიმართვიანობა თავისთავად გაზრდილი არის და ეს მიუთითებს იმისკენ, ჩემს აზრით, რომ დაზარალებულებს აქვთ ნდობა სამართალდამცავების მიმართ, დროულად ფაქტზე რეაგირება იძლევა უკეთეს შედეგს, ვიდრე დაგვიანებით ფაქტთან დაკავშირებით მიმართვა და მე მიმეჩნია, რომ ყველა დაზარალება აუცილებლად პირველივე შემთხვევის ფაქტზე უნდა მიმართოს სამართალდამცავებს. პროკურატურა მართალია ხორციელებს ისხლის სამართლებრივ დევნას, მაგრამ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ძლიერი დაზარალებული, ძლიერ დაზარალებული შეგულისხმება ის, რომ მას ქონდეს სხვადასხვა სერვისის მიღების შესაძლებლობა. შევწყვიტოთ კითხვების დასმა და გადავიდეთ ქმედებაზე. ასეთია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაცია ძალადობასთან ბრძოლის და მსხვერპლთა რეაბილიტაციის მიზნით, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალადობა თავისი სახეებით დღემდე რჩება გლობალურ პრობლემად.